რეკლამის შემდეგ ისევ პირდაპირ ეთერში ვბრუნდებით. გაეროს სპეციალური ელჩი კოფი ანანი სირიაში გარდამავალი მთავრობის შექმნას ითხოვს. ახალი გეგმის მიხედვით ხელისუფლებაში ასადის მომხრეებთან ერთად ოპოზიციონერი პოლიტიკოსებიც იქნებიან. კოფი ანანის გეგმას გაერო ჟენევაში შაბათს განიხილავს, თუმცა პროექტს მხარს არ უჭერს რუსეთი. კრემლის გადაწყვეტილებით დღეს სირიაში სამი ერთეული მი-25 ტიპის ვერტმფრენი გაგზავნეს, რომელიც ბაშარ ასადის არმიისთვის არის განკუთვნილი. Встреча в Женеве задумана. Женеве შეხვედრა კოფი ანანის გეგმის მხარდასაჭერად უნდა შედგეს სირიაში ძალადობის შესაჩერებლად და საერთო ეროვნული დიალოგის დასაწყებად. ამ დიალოგის შინაარსი წინასწარ არ უნდა იყოს გადაწყვეტილი. ჩვენ საუბრობთ ციცხლის ზღვის შეჩერებაზე. ეჭვი არ არსებობს, რომ ირანი რეგიონში გავლენიანი მოთამაშია და შეცდომას დაუშვებენ, თუ ჟენევის დისკუსიაში ირანი წარმოდგენილი არ იქნება. Paralelurat ki Turkheti Siriastan saazghvris perimetrs amagrebs. Ankaram kveqnis samkhratit jarebi gadaistrovla sasazghvro zolshi raketebis sistemebisa da saartilleriyo danadgarebis montaje mimdinareobs. Turkulis samkhatro titmvinavis chamogdebis shemdeg or kveqanashoris urtiertoba gansakutrebit aris dadzabuli. ეგვიპტეში ბრიტანელი ჟურნალისტი სექსუალური ძალადობის მსხვერპლი გახდა. არჩევნების შედეგების გასაშუქებლად ნატაშა სმიტი ქაიროში ტაჰრირის მოედანზე იმყოფებოდა, რა დროსაც მას ადამიანთა გარკვეული ჯგუფი დაესხა. თავ სმიტი საავადმყოფოშია გადაყვანილი. მსგავსი ფაქტი ეგვიპტეში 2011 წელსაც მოხდა. მაშინ ტელეკომპანია CBS-ის კორესპონდენტი ლარა ლოგანი რამდენიმე ათეული ადამიანის თავდასხმის მსხვერპლი გახდა. Ავიაკატასტროფა რუსეთში მოიერიშე, სულ 27 კარელიის ოლქში ერთ-ერთ სოფელში ჩამოვარდა. კატასტროფის დროს პილოტებმა კატაპულტირება მოასწრეს. თვითმფრინავის ჩამოვარდნის მიზეზი კი სავარაუდოდ ჩიტი გახდა, რომელიც მოიერიშის ძრავაში მოხვდა და სისტემა მწყობრიდან გამოიყვანა. სამხედრო თვითმფრინავი გეგმურ სწავლებაში მონაწილეობდა. Კომპანია Google-მა პირველი პლანშეტური კომპიუტერი გამოუშვა. Nexus 7 Apple-ის iPad-ისთვის კონკურენციის მიზნით შექმნეს. ტაბლეტური კომპიუტერის საწყისი ფასი $189. პრეზენტაცია კი სან-ფრანცისკოში გაიმართა. მაღაზიებში Nexus-ი ივლისის შუა რიცხვებში გამოჩნდება. თავდაპირველად Google-ის ახალი პროდუქტი ამერიკაში, კანადაში, დიდ ბრიტანეთსა და ავსტრალიაში გაიყიდება. It's super thin. Nexus 7 პატარა ზომის არის, მსუბუქი და მოსახერხებელი. კომპიუტერის მაღალი გარჩევადობის HD ხარისხის ეკრანი აქვს. მოყვება 3 ჩიპის შესაერთებელი. არის ძალიან სწრაფი და თამაშებისთვის იდეალური. კომპიუტერის მაღალი ხარისხის ვიდეო თვალი აქვს. ელემენტების ხრიდან 300 საათამდე მუშაობს.